მოგესალმებით, ახლა ვიმყოფებით ჩემს ვენახში და ეს არის ჩემი საოცნებო ვენახი. და მე ვიმყოფები ჩემს მეგობარ გელასთან ერთად, რომლისთვისაც პაპა არასდროს არ დამიძახია. მოგესალმებით ძვირფასებო, ჩემი გიორგი ამ ვაზებთან გაიზარდა, იქ დიდ ვენახში სხვა იყო. ჩვენ როგორც ენა ედგა მეძახის გელას, ესე პაპა არასოდეს არ დამიძახინებია. აბა მოდი სიხარულო, ესენი არ დაგვითვალებია, ჩემო გიორგი, ნახე სიხარულო, ესენი ზოგი გვიანელები წამოვიდა, ზოგი ისინი და აი ყურეთ, ყველა მეტრაში ერთი ვაზია. მეუბნებია რომ აი არ გამოვა, აი ესე გამოდის, უყურეთ, ყველა მეტრაში სხვადასხვა ვაზია და გეტყვით ეხლა. აბა ეხლა შენ აი უყურე, საიდან სად არის ეს სხვა ვაზი, აი ეს სხვა ვაზი. და ეხლა ვნახოთ აქ, აი ნახეთ. ეს არის იაპონური ყურძენი Gold Finger-ი ხო იცი, ჩემო სიხარულო, ამას აქვს კარამელის გემო, გინესის რეკორდებშია შესული, რომელსაც ყველაზე გემრიელი ისა გემო და ჩადიან იაპონიაში რომ ეს მიირთვან. აი ნახეთ ჩემო სიხარულო რა არის. ამაზე კიდე დიდ მტევნებს იკეთებს და კარამელის გემოთი. ეს არის Goldfinger-ი. აი ესე მივდევთ, უყურეთ, სხვადასხვა ჯიშებია ულამაზესები, სხვადასხვა ყველაფერი. ჩემი გიორგი აქ გაიზარდა, ჩემი სიხარული. რა ვიცი ეხლა ვის როგორ მოსწონს ჩვენი ვიდეოები, მაგრამ აი ესე მივდევთ ამ ყველაფერს. სხვადასხვა ზოგი გვიანელია. აი ესენი ნახეთ, ზოგი გვიანელია. აბა წამოდით ჩემო სიხარულო ერთი გვაჩვენოთ ახალი ჯიში, რომლებიც არ გვიჩვენებია. ეს სულ სხვა ჯიშია. ნახეთ, ეს სულ სხვა ჯიში არის. აი აქეთ მოვდივართ, უყურეთ და ეს უკვე გვერდზე სხვა ჯიში არის ეს უყურეთ აი. აი და ეს სულ სხვა არის. აი უყურეთ, აი სულ როგორ არის დახლართული ეს ყველაფერი ერთმანეთში ნახევარ ერთ მეტრაში. მეუბნებიან რომ არ გამოდის, აი გამოდის ძალიან, თუ მიწა არა გვაქვს იმდენი მიწა, რომ ჩვენ ეხლა დავდგეთ და რაღაცა ესე ვკეთებთ. აბა მოდი ჩემო სიხარულო. გიორგი იყო პაწაწინა, როცა დავიწყეთ ეს ყველაფერი და ჯერ ის არ იცოდა რომ ყურძენს ვაჩვენებდით ჩემ სიხარულს. ეხლა დაკაცდა და მოდის ეხლა უნდა რომ განვითარდეთ, მაგრამ აბა ისე არ გამოდის საქმე ჩემო სიხარულო. მოდიან მარტო ჩვენთან. რამდენი ხანი არ მოსულან ჩემო სიხარულო, არასოდეს არავინ არ მოსულა ჩვენ სანახავად როგორა ვართ, ხო ესეა? კი. არც შინაური და არც გარეული. ეხლა კიდე თურმე რა ისა, საიდან აქ, როგორ აქ? ერთი თვე რო იმუშავებ და ერთი ჯიში შეიძინო აი ესენი და მთელი წლები შევალიეთ, აი ეს არის ჩემო სიხარულო, ნახე. აბა ეხლა აბა ხელში აიღე რეებია, ნახე ბიჭო, რეებია, აბა რეები. აი ესენი დაატრიალე ერთი რა არის. აბა წამოდი. ნახე ეს, აი ეს პატარა, ნახე წინა წლის ის არის ჩამატებული ვაზი, ესე შემაატრიალე. წინა წლის ჩამატებული ვაზი, აი ნახე. აი მას ხელი მოსდე ერთი რა არის. არის შენ ხელა? კი. ჩვენ რო გვაქვს ესე ჩემო კარგებო მიყოლებული, აი ესენი ეხლა ნიშანს იძლევა ზოგი პატარა, აი უყურე, მოდი ეხლა ხელზე დაიდე აი ეს რა არის. აბა დაი ნახე რა არის. შავი თითა, რომელიც არის ძალიან მაგარი. უკვე ამის გვერდზე სულ სხვა რამეა. აბა ეს ტევანი ნახე. ნახე ეს ტევანი. რეებია ნახე ჩემო სიხარულო. ეხლა გადმოვდივართ აქ ნიშნები აქვს პატარა. ახლა გადმოვდივართ აი შენ ერთ-ერთ საყვარელ ყურძნებთან. ნახე. აბა მოსდე ეხლა. რა არის, ნახე რა არის. ნახე. აბა ესენი, ესა ნახე, ესენი ნახე ბიჭო რეებია რა. ახლო ვაჩვენოთ ერთი. ნახე. აი ესენი რო ვაჯვაროთ, ჩვენ ხო დავიწყეთ შეჯვარებები, ჩემო კარგებო ეს ხო აღარაფერი უნდა აკეთო. დღიური მუშავა, რომელიც ვენახებში დავდივარ. და მერე მოვდივარ და ამეებს ვაკეთებ, ჩემო კარგებო, ნახეთ. უნდა იმისი რაღაცა დღიური ნამუშევარი ავიღო, მერე ესენი ვაკეთო. აი ეს არის ერთი მტევანი, აბა მოდი აქ ერთი ჩემო სიხარულო, ხელი მოსდე ერთი რა არის. აგე ყუნწი, იძახიან ყუნწი აჩვენეთ ყუნწი, აი რა მსისქე ყუნწი აქვს ჩემო კარგებო, აი სულ ერთი ის არის და რავი რამდენი კილო გამოაქვს ახლა. ესა ნახე გიორგი. სულ შენი დარგული ვაზებია მე გეწია ესენი რომ ვაჯვაროთ ჩვენ ქართულებს, ყველაფერს ქართულებიცა გვაქვს. რამდენი ვიდეო გვაქვს დადებული იმაზე YouTube-ზე 471. ეხლა გადავიდეთ იქით. ვაგრძელებთ ჩვენ ყურძნებს და ნახე ჩემო ძვირფასებო, აი ეს არის ერთი მტევანი, აბა დაატრიალე ჩემო სიხარულო. ნახე. აი ერთი მტევანი ახალი ჯიშია ეს გამობმული და ნახეთ რა არის რა. ნახეთ. აბა წავიდეთ. აი ნიშნები აქვს ჩემო სიხარულო, აი უყურე აქეთ, აი ნიშანი, როგორი ნიშანი აქვს, ნახე, ეს ახალი ჯიში არის. უყურე, ეს ახალი ჯიში არის. რეებია ყვითელი. აბა გადავიდეთ ეხლა. აქ არის ერთი საოცარი, აი, მოდი გენაცვალე, აუთუმ როიალი, აბა მოდი. ეს არის აუთუმ როიალი, რომელიც არის ქიშმიში. ქიშმიშების 20-ზე მეტი ჯიში გვაქვს და ვახუჭებ კიდე მთელ იმას. შემიძლია ერთი ჯიშის გულისთვის წავიდე და მთელი საქართველო შემოვიარო, დავხარჯო ორი კვირის ნამუშევარი და ერთი ჯიში მოვიტანო. ნახეთ რეებია და სად დაკიდია ეს ყველაფერი, ნახე. აბა მოდი ერთი. აი ეს ჩამაიღე, აი მტევანი, აი ნახე, სადაა აქ ბიჭო. ერთი გახედე რა. ერთი მარცვალი დაიდება ერთ ხელზე. აბა დაიდე. ნახე რეებია. აქა ნახე, აი ნახე. აი ესა თითები 10-ზე მეტი ჯიში. ეხლა უკვე მიდის უკვე. აი ეს არის სულ სხვა ჯიში ნახე? ნახე ჩემო სიხარულო. აბა გადავიდეთ ეხლა იქით. ნახეთ რეებია რა, ნახე. ნახე ეს სულ სხვადასხვა სტილის ეს ყველაფერი, სხვადასხვა სტილისა, ჩემო სიხარულო. აბა როგორ მიდის საქმე სკოლაში ყველგან? ჩემი გიორგი არის ფრიადოსანი, ათიანებზე დაამთავრა ყველაფერი. აბა მოდი აქეთ. ეს არის იზუმლენიე, აი ეს ახალი გაჩენილი ჯიში გვაქვს 1-2 წლის და რა გამოვიდა, ნახე ჩემო სიხარულო, რა არის ბიჭო. აბა ერთ ხელზე დაიდე. ნახე რა არის, მთელ ხეს აფარავს. ნახეთ, აქეთაც არის, უყურეთ, როგორი ისინი არის, აქ მუსკატები არის. აი უყურეთ, ზოგს შეიძლება ეჩვენოს პატარა ის არისო. აი ესენი, აი ჭორფლიანი ყურძენი, აი ესენი. ამას აქვს უმაღლესი გემო 200 ჯიშისგან არის გამოყვანილი ესენი და აქ იების, ვარდების გემოები და ეს ყველაფერი. აი ჩემო სიხარულო, ეს არის ჩვენი შეჯვარებული ყურძენი. აბა მოდი ვნახოთ ეს. ოჰოჰო, მოდი ერთი ხელზე დაიდე რა არის ბიჭო. ხელზე დაიდე ერთი რა არის. აბა გაიხედე ეს რა არის. აჰა, აბა მოდი და აბა და ეს აქენი ეხლა გაჩვენებ ჩვენ არხებს ჩემო ძვირფასებო. აბა ეს რა არის? YouTube-ის არხი გიოგიო 12. აი ეს არის ჩემი პატარა გიორგის YouTube-ის არხი გიოგიო 12. გიო გელა, რომელსაც მე ვმართავ. გიო გელასაც გიორგი მართავს, აი ეს ადებს ვიდეოებს ჩემი სიხარული და ამ YouTube-ის არხსაც 469 ვიდეო შეგიძლიათ ნახოთ დიდი წლების წინანდელი, ზოგი წაგვიშარის. ორი არხი. Facebook-ზე პაპაშვილიშვილის ძირითადი მევენახეობა. აი ეს არის და TikTok-ზე ძალიან დიდი მილიონებით ნახვა რო იყო რამდენიმე თვეებში, ორჯერ წაგვიშალის, რომ გიორგი პატარა არისო და არ შეიძლება ვიდეოების ისაო, არ ვიცი რატო გააკეთეს და Facebook-ს, მოდი მადლობა მოუხადოთ ჩემო სიხარულო Facebook-ს და Facebook-ის ჯგუფებს. მადლობა დიდი. აბა ეხლა დავემშვიდობოთ, მოდი ჩვენი ლამაზი ხეივნებიდან და უსურვოთ ყველას წარმატება, ხო? ნახვამდის.